თავარ კერც სიულიში მოგვართმევენ, მაგრამ მანამდე ცოტა წავიხემსოთ და აპერატივოდ თბილისის ჯაზ სერიები მივერთვათ. ღონისძიებათა ცნობილი სერია, რომელსაც Eastern Promotion-ი თბილისისა და ბათუმის ჯაზ ფესტივალებს შორის გვთავაზობს, ამჯერად 4-დღიან პროგრამას მოიცავს. ეს უკანასკნელი სტარტს 8 თებერვალს ცნობილი ამერიკელი ჯაზ პიანისტისა და კომპოზიტორის რემზი ლუისის კონცერტით აიღებს და 30 აპრილს დასრულდება. ღონისძიების მესვაურები რადიო ფორტუნას თათა სადრაძის გადაცემა Art FM-ში ეწვივნენ. ჯაზ სერიები უკვე გვიახლოვდება 8 თებერვალს. პირველი კონცერტი გამართება და მას გახსნის სამი გრემის მფლობელი, ჯაზის ლეგენდა რემზი ლუისი, თავის ტრიოსთან ერთად ეწვევა ეს თბილისს და ესე თქვა ძალიან საზეიმო და შთამბეჭდავი კონცერტი გველოდება წინ. როგორც უკვე აღნიშნეთ, წელს ჯაზ სერიები ამერიკელი ჯაზ პიანისტისა და კომპოზიტორის სამი გრემის მფლობელი რემზი ლუისის კონცერტით დაიწყება, რომელიც საქართველოს პირველად თავის ბენდთან ერთად ესტუმრება. ლეგენდარულმა მუსიკოსმა მრავალწლიანი კარიერის მანძილზე 80-მდე ალბომი გამოუშვა და ისეთ ვარსკვლავებთან უთანამშრომლია, როგორებიც ჰერბი ჰენკოკი, როი აიერსი, ჯიკ კორეა, ტონი ბენეტი და სხვები არიან. და ეს ვარშკლოვები შენ წინ აი აქ ივენთ ჰოლში რო ზიან ცხვირწინ ეს უკვე წარმოუდგენელია რამზე ლუისთან მე პირადად ამდენი წილის კაცი ვარ გიждდები მაგ მუსიკოზე რომ ვაში არ მჯერა რომ მე ვიждდები და ამ ადამიანთან მე დავთავრდებ ერთ ფოტოს გადავიღებ და იმ ფირფიტას რომელიც არა აი ვერ მოვხდი ხენკოკების და ამის მაილს დევის კონცერტზეც კი ნამოფი ვარ ვარშავაში მაგრამ რამზე ლუისი რაღაცნაირად თან გინდა ამერიკაში რო ჩახვიდე იმის კონცერტი თუ არ არის სად მოხდები შეიძლება სადღაც ატლანტაში იყოს და შენ ნიუ-იორკში იყო როგორ მოხდები ლევანდელ ჯაზ სერიებს რემზი ლუისის შემდეგ ბაგი უესელტორფი და კრისტიან პრომერი გააგრძელებენ. კლავიშის ორმა დიდოსტატმა ერთად იმპროვიზაციული პროექტი შექმნა, რომელშიც პიანინო, დასარტყამი ინსტრუმენტი და ელექტრონული ჟღერადობა გაერთიანა. დუეტს თბილისელი მელომანები 9 მარტს თბილისის ივენთ ჰოლში მოისმენენ. 2 აპრილს ჯაზ სერიებს ამერიკელი მესაყვირე თავის კვინტეტთან ერთად განაგრძობს. როი ჰარგროვი ორგზის გრემის მფლობელია. პრესტიჟული მუსიკალური ჯილდო მუსიკოსმა ორი პროექტით, ჰერბი ჰენკოკთან და მაიკლ ბრეგერთან ერთად დაიმსახურა. როი ჰარგროვი თანამედროვე ჯაზ მუსიკაში ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ექსპერიმენტატორად ითვლება. ჯაზ სერიების გემრიელი ლუკმაკი ამჯერად ვულკანი იქნება. ვარსკვლავურ შემადგენლობაში გონსალო რუბალკაბა, ჯოვანო ჰიდალგო, ჰორაციო ჰერნანდესი და არმანდო გოლა შედიან. ჯაზ კვარტეტი მელომანების წინაშე ჯაზის საერთაშორისო დღეს თბილისის ივენთ ჰოლში წარსდგება. გეტყვით იმასაც, რომ უკვე დიდი ხანია სამზადის წლის ყველაზე მასშტაბური მუსიკალური მოვლენისთვის, შავი ზღვის ჯაზ ფესტივალისთვის დაიწყო. არ გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ ბათუმში წელსაც სენსაციას უნდა ველოდოთ. ლაპარაკებები რა თქმა უნდა მიმდინარეობს და ეს უკვე მოგვიანებით, ჯერჯერობით სიურპრიზად დავტოვებ პროგრამას. და რა თქმა უნდა, პარალელურ რეჟიმში მუშაობთ უკვე ჯაზ ფესტივალის, ბათუმის ჯაზ ფესტივალისთვის. მოკლედ, ჯაზის მოყვარულებს წინ ძალიან საინტერესო თვეები ელით. თბილისში პირველი ჯაზ ბორბალა 8 თებერვალს დატრიალდება.